სალამი ოქრო ხალხს, როგორ ხართ გოგოებო და ბიჭობო? Marvel და JJ versus ტაჰა და ბანი. მართლა ვიცით უკვე ფინალში ვინ ხვდებიან ერთმანეთს და რომ ეს ბეთლი ტაჰამ და ბანიმ მოიგეს. მაგრამ გუშინ დაიტო ეს ბეთლი და ჯერ არ მინახავს გუშინ, იმიტომ რომ ამ დროს სტადიონზე გახლდით, საქართველოს გვქომაგობდით. გილოცავთ მოგებას. და ეკვარა ბალონდო, ეკვარა ბალონდო, ეკვარა ბალონდო, ეკვარა ბალ კაი, ჩავუჯდეთ რა ბევრს ვლაპარაკობ. უბრალოდ მოვუსმინოთ. პირველი რაუნდი არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! შენი კავეენი ტვიში ასე ადვილ ექება ბანი დაიჯვია ბიძე ესე არის რეპება იო. არა, ნანახი არ მაქვს, მივხვდი, გეფიცებით მივხვდი. მართლა. იმიტომ რომ ნანახი მაქვს. მოსკას და ბანის ბეთლი. ვარ ფინალში როს გავიტანა გასპარა ნინჯა მოგეპარა წესიერი მოგეპარა ბანი გამოვალო მაგრამ დამომეპარ რამე წესიერი ერთი პანჩი მაინც მოგეტარა მოგეგვარებინა და მან მან კადა ვარ განა ვან გადა მალა მან სად მადა მან გადა პარა თან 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 გადა გალა გაცმა ამ სუფრაზე მე ვარ თამადა ფიფებზე კანიბალი ვარ. გავიგე ბოლოს ამ სუფრაზე მე ვარ თამადა, ანუ არაფერი არ ისმოდა სხვა. გარდა იმის რომ fast flow იყო. კაი. ბოდა ბითებზე კარდინალი გადი მალე ძვები მაგ კათი ბალი ჩამი ბალე ძმა ხო არ გაიღალე გადი გალე ძაღლი ხარ მეცე ბადი გვერდზე გადი ბიტზე ვარ ბენზემა და შენზე ბა ჩვენზეა შენში გან და შენში გან შენ ქალაქში შენ სუფერში ბაუ არ იცნობ მეზობლებს ზუგს უკან დისავ შენ მეგობრებს ცალი თვალით არ გაგიშვეთ მეგობრებს ისე ვისა მაინც მენიტრებოდეს ეს განიკაშური იმენა ბოღმა და შური მოგპარა შიქი წინდან ვეშვები მაგ პარაშუტ I'm gonna shoot მე ამ პარაშუტ ბიჭო არ გარაშავ მეგრელებში მოხდა გურული ფინალი მდინარე სიტყვია ბიჭებ წინალი დავწვი ყველა დაწერილი სადაც არ ვიდგები მოვტყანის ფინალი. ნაკრებზე ჩაწერე ტრეკი და კლიპი აჩუქეს ბილეთი არ მისცეს ტიპი შიერი ყვებოდა სამი წე ტიპი ვერ ჭამა საჭმელი და აგო ჰიპი გადაიღო ფატო გადაიღო პიპი მოდი ჩიპი ვაკაცის ქორწილი გამაზა მაგრამ რა მსავარია ტრიბუნაზე და პივი. ორი გოუთი არ შეუშვანელი ვარ მგელი და ბიჭ გამოვაჭამე ყელი. ეს არის მგზავრი მემატარებელი ბასუ ამ კამას არ დაადო ხელი და ქელი რვა წელი მაგ ძველი ნაწერი. აქ არ წამაქციო პანჩი გაწელი. ბანი თუ ბენი უკანი თუ ქენი თუ ქანი თუ ქელექი ნუ გადა გაგორე და მერე გაგორე ბანი მარტო მანი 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 მეგრელები არ პლანი და ისპანი სეკ კლანი ჩემი ჭაკანი მულანი კანი ვიცი ჯეკი ჩანი წები ათი ბალი ვიციო და მე გავაფარე საბანი. თუ გამბანი არის გავატანე ამბანი. თუ ხაბარი არის. არ გინდა ბაბანი. ჩემ გამბანი არის. მოგყევი ამბავი. შენ მაგიგა გაჩამარჩა ვიცი აგიხსნა რატო ხარ 1000 პროჭა პირი დაუბა ბიჭები გადასკოჩა ბანი დაი დამჰოჩა გაჩოჩა. შენ ხარ ქუჩუ ქუჩუ ბავშვი პირში ცუცუ სანამ არ ჩაურდებ ან მოჩებას კუტულ ცეზე ყლესაც ვერ გეძახი გავხარ კუტ სული გაყიდე გეძახი შენს რუტუს ჯეი. ჯეი შემოვიდა ტიკი ტაკა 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 მშვიდობები ვაკა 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 ბუმ ბუმ და გალაგა შეკი ლაგა შეკალა შეკირა და არი აქ და მიდი. ვერ ვკონცენტრირდებით, სხვა რაღაცებზე მეფიქრება. აა კაი. ვაკა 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 იო მიდიხარ რა რა ვაკა ვაკა და გალაგა შეკი ლაგა შეკალა შეკირა და არი აქ და მიდი ვაკა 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 იო მიდიხარ ჯაში. შაკირას ვაკა ვაკაზე იყო, სამწუხაროა ჯეჯე. არ მიგიღოთ ენკა მინდა ეს W არა ვარ გენკა აქედან ფანჩი ფანჩი თქვენ სტენკა გეგონა უდარი. ბანი ბულიკიდან ეწევა დის. ტაჰა კი ოცნების ნაყინებს ლოკავს. კოსტუმი მოკეცვა ჩაიცვი შოხა. სახლში თუ იცი არ რეპერი როხა. გაგარტყა მარცხენა მოწიე ლოყა. დაიწყო მოწევა ხმა დაიბოხა. მოსაწველი ხარ და მუმია შენ თუ ცხოველი ხარ ძროხა. პირკა დამალე პლინტუსი თქვენი პროცენტიც მე მიმაქვს ვივუსი. თქვენ რომ მომიგებთ ეგ არის კადეს ტრეკი ანუ თქვენ თავში ეგ არის ილუზია. ნახუ. არ იფიქროთ რომ თქვენზე ვფიქრობდი მთელი დღე აკაპელას არ დავწერე მაგრამ ყლეზე მეკიდეთ. Yeah, yeah. Yeah. ვაუ, რა ქარდია? Yeah. Hey, hey. Hey, hey, hey. Yeah. მართლა არაფერი არ ისმოდა. ეი იოუ! პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! Yeah. ისმის? ეს ახალი თაობა გონიათ, მაგრამ ეს უბიდია. ჯეი ტაჰა სტოლია და მარლო ჩემზე დიდია. მაგრამ რამდენი ხანი ბიდიებ, ხედავს ლიკინებ, მე თავს იდირებ, მე თავს ვიტირებ, ბანი წერტილი, ეს ორი უკლებ და მასტერილე, აღარ განავლენ იღებ. ხელებს თუ იქნევ, ორი რეპერი არა ხარ თქვენ ჯამში, ეს არის ჩაშლილი იუმორი და ჩემ ბაღაში დავუბრიდე გურამ ჯაში. ეს აზრი დაგება და გაგეზარდა ეგო, მაგრამ აგერ ჩანხარ, ვიხარ რა ხარ, ვირთხა კაცთან ზურგში დანაშენიანად ბეთურებში ეს უდაბნო აჰამ გააშენიანა, ისე შეძლებ ჩვენ მოგებას, როგორც მოვცემ ჩვენ ლიანა. ენა რო ადარდალო, ამო უნდა დედაბლო და ბანი, იმიტომ არ წასულა პროექტი და რომ მერე თქვენ აქ მოგეყვანათ მარლო. მთელი კარიერა 4-3-3 თვით თამაშე ბავშვებში პაპა კარლო. ეს კალამი გაიწვა. ო, პაპა კარლოს რეფერენსი და 4-3-3, ანუ აქ საუბარია მოსკა კამი. ხო. მოსკა კამი, კამი არა. ივაჯი, ხო. ძალიან ცუდი. ტოლებში ამიტომ ვერაფერ ვერასდროს არ წამაგდო მართლა ჯერად ამათ მოგვიგე როცა თვითონ დაგრით ორივეს კიდე მთელი ბიდიები მოვიდეს კიდე მთელი პიპიები მოგიდეს დაკავებულია მთელი მორგი დღეს მატადორი ვატო მე ამ ყორიდებს სულ რამდენი მეტრი ჩაატარე ცხოვრებაში მაგაზე მეტი მე მოვიგე და ამა თუ დაუძახე ხელი რატომ მოაწერე უნდა. ვერ არის კაი ამბავი აქ რა მოხდა? ჯერ კადე ქვია ხო მგონი. ხელი კრა, მერე დაიძაბა, ვერ არის კაი ამბავი. უხდება ბეთლს why not? და რაღაც სერიოზულს არ გადაიზარდოს და ცოტა იმად ჩილ მოდზე გადავიდნენ, მაგრამ ესეთი დაძაბულობაც უხდება უფრო საინტერესოს ეს. რა ხდება რა? აა გაცილე ბიჭო! გაცილე! ეიო, ეიო, ეიო! გაცილე! ეიო, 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 ეს უხდება ყველაფერი ჰიპ-ჰოპს, როგორ ალფა სექურითის ჩართულობა გახდა საჭირო ამასობაში. ია, ჩვენ გვიცავს ალფა სექურითი bitches. მოგწონთ რაც ხდება? მოდი ბიჭო! რა ხდება, რა ხდება? პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! კაი, ეს ხომ მოვისმინეთ, დავსკიპოთ. ეს აზრი დაგება და გაგეზარდა ეგო, მაგრამ აგერ ჩანხარ, ვიხარ რა ხარ, ვირთხა კაცთან ზურგში დანაშენიანა ბეთურებში ეს უდაბნო ტაჰამ გააშენიანა, ისე შეძლებ ჩვენ მოგებას, როგორც მოვცემ ჩვენ ღიანა. ენა რო ადარდალო, ამო უნდა დედაბლო და ბანი, იმიტომ არ წასულა პროექტი და რომ მერე თქვენ აქ მოგეყვანათ მარლო. მთელი კარიერა 4-3-3 თვით თამაშე ბავშვებში პაპა კარლო. ეს კალამი გაიცვა ბრძოლებში, ამიტომ ვერაფერ ვერასდროს ვერ სადამაგდო მართლა ჯერად ამათ მოგვიგეს, როცა თითო დაღლით ორივეს კიდე მთელი BDM მოვიდეს, კიდე მთელი BPM მოგიდეს, დაკავებულია მთელი მორგი დღეს მატადორი ვაწყო მე ამ ყორიდეს სულ რამდენი ბეთლი ჩაატარე ცხოვრებაში, მაგაზე მეტი მე მოვიგე. და ამა თუ დაუდე დონე მაშინ არ დავიდაბინა ხელი რატომ მოაწერე უნდა დაგაგიგებინა ჩვენი ორი ფატალიტი არა ბიტი არა რკინა არა სუნი არა გევ პარაფინი ჩაედინა აი ჯეი ჯეი სე სე ჯეი დე მე მაგ თქო და მერიტე შენ აქ რა გინდოდა ჯეი პი დი ემ ჯეი დი ემ ვარ პრატეში მთელი დღე. აქ ზღაპარ იყო შენთვის საკმარისია წამიკო, იყო არ იყო და აღარ იყო მკვდარი თევზები რო გავრიყო, მაგ ქარმატურად არ გაგიყარე, მერე არ თუ რამეს გადაიღო, მაგ დოზები მე ამ ქარაქთებში მინდა საქართველო ვაკაიფო. შენ ფეხი ფეხზე გადაიდე, ხელის ხოც ეძებდი, მარაიტო ოპონენტის ბაზებს არ აიდე, მათი ცოდვა ყოა თავზე არ აიღო. იარაღი შენი გზა ჰიპ-ჰოპი გაგაჩერე, მაგრამ რაც მინდა სულ ნახევარს გაგაჩერე, მე არა მაგაჩერება, შემდეგში აგარჩე მე რეაქცია გაგვეთა YouTube-ზე რომ გაგარჩე. მოგებისთვის რას ვაკეთებ მიდით კითხეთ სანდო ტიპებს გინდათ გამაბრაზოთ ო და აღარ დავტოვებ შეკითხ რა გინდოდა პრაიმ ბანი ან გაგინებს ან დაგძინებს ან გაგლახავს ან გადირებს დაბლოზე ვწერ ან გარიშებს თვერქე ჯეი ამბეძე ვიზოვდე იოვზე გვამგე არ ჩინოზე. ვასწორებ მიზანს და არა მგონია დღეს აქვინ რო აგაცილოს გაგერგვა დიფენსი დიდი კბილებია გამიტომ მოგება შენ და ვიცდილობს არ წამები ბაბო მარლო შენ ბოლო ტიპი ხარ ვინც მინდა რომ ყლეზე მიფინოს. რეპერები მოდიან და მიდიან, ვერ ყიდიან პიპიზე გამოდიან კბილებიანი, ხიბიანი, მაგრამ მათი ბაზარი სულ რამდენი კაპიკი არის, მათთვის ჩვენთან დამარცხება კარიერის პიკი არის. ჰედშოტ! ჩემი ხმა გესმით? Headshot! შეიძლება არ იყო ეს headshot-ი, იმდენად ძლიერი რაუნდი არ იყო, მაგრამ აურა იყო, აი 1000 პლუსი ბიჭო. გიჟი კაცი. კვარამ და მან როგორ გარეპეს? ძალიან მოუხდა. და თან კვარამაც დაიმსახურა დამღლელი სეზონის შემდეგ ტაჰასთან ერთად. მაიკით ხელში და მიდი. ძალიან გაასწორა მაგ ვიდეოებმა, რაც ნახეთ ყველამ ალბათ სავარაუდოდ. და ჰა კიდე იმსახურებს იმ ყველაფერს, რაც აქვს რა. პატივისცემა. ბანიც. და ვაფშე და ბიჭებიც კარგი იყვნენ JJ და მარულ რა საკაიფოდ უბერავდნენ პირველ რაუნდში. ეს პირველ რაუნდზე რაც შეგვიძლია ვთქვათ. ბევრს ხო არ ვლაპარაკობ, ვერ არის კაი ამბავი. აი გავაგზავნოთ. ნაგუ არაფერი. თუ აქ რისთვის ვარ, უნდა ვილაპარაკო, აბა რა უნდა გავაკეთო? რაღაცა ვერ ვარ. არის ხო და ვაფშე. მეორე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! შენ გინდა პელეს მოუგო მაგიტო იგრუზები გაგიგდე მთავარიო პირდავ ცვალე სიუჟეტი შენი ოცნება გოუთის დაგდება ხო არი მე ერთ თვეში ვქენი რასაც კარიერა მიუძღვენი. ძმა კაც არასდროს დავცინე მატყუარებს შევეცი. რამე თუ გინდა მოდი და კომენტარებს შეეშვი შენი კუმირი ვით არ მინდა ჩამავდე ხელებში ძალიან გამოყვები ზედმეტი გაუშვი ვენებში ერთი ფეხების ბრატია მეორე კი სკამერი გაუჯიყავ დამშამგარი რეპერი და ლამერი და აბასნია და შენ ჩემა ცოტა გაერიდე სახეში დაგვიყენებს მერე ტატუ ტანგა დატენი. და სად ხარ ძმა გამაგავ გამატანე გამატაო გაგატან გადატენილ სატაკაზე შემოვდივარ გასატან ბასუ არ დაწერო ლექსი ამ რეალობაში ბაზარს ვერ აჯერებს ბანი საყვარელი თვისებაა ფეხი გაშალოს ჯგუფიდან გაიქცეს თავისი ძმა კაცი გაშაროს. მე ვიცი რა უნდა ქნა ამ ბეცვის მერე პირველმა ინსტაგრამზე უნდა შეაჯვა და ბიო წაშალო. ისე ვისე მანქანა ამ ფლოუს კარუსელზე მე ვქანავ არ გაქანავ წუწა არ გაქვლევ არა ამას კიდე გაუკაჩა შვილოს ან ბანავ შეკლება კანა არ გვაგანა შენ ნუ იბურთხები არ დაგბანო დავყურე ქეისი გაუთი ბარა ეს რა ფინია ალკანტარა. მგონი მართლა ტაჰას ნაფურთხი ხარ. ვაფშე რა კურთხი ხარ? შიგა გაგ და მაგას გაურბი ხარ. ვაფშე რა დუნდი ხარ? ვისად უნდა მარტყუარა ყლე ბავშვი ბარაში. იმას ვისაც ეშინია რო არ მიცენ ხახაში. არ გამოვალ მაგაში. მიდი ტაჰა აგვიხსენი ეგ სიტყვების თამაში. მე ჩემ სიტყვას არ გადავალ ხო იძახდი ძმა მაშინ. გაიხსენე თბილად რომ გადაეხვევი საბანში. გამიკაჩე ბაზარში. შენ თუ გეყოფა ბაგაჟი ბევრია შეტოვა თუ არ გინდა დაგაბაგაჟნიკო. გავაჩერე ვიცი და კალაშნიკოვს ქალაქში. შენ თუ ჰენრი კევილი ხარ კრიპტონიტი მარაგში. მოიცა ეხლა სად ვიყავით თქვენ რო წერდით შარაბში. ბანის რო ემუქრებოდი მართლა მუტლე გამაში. ჩვეთში დავიხალე ამ ყლე რეპერების ჭამაში. ისეთი თესლი ხარ არ გადაგათესლებ ვანაში ონდი. 13 აგვისტოს მერე აგან მოგიგია რაუნდი. ყველასთან ჩაიჯვი ბიჭო რა pound for pound-ი. შეიცვალე პარა ბევრჯერ შეიცვალე საუნდი. ბანი არის პრობლემა და ნიკა ამას გაურბის. გაურბის და გაურბის ყველას და ყველაფერს. თავში რაც აქ ვერ აჩენს დეპრესია შეჭამს დღეს. ვეღარ ვითარდება ჰა და ჰას ვეღარ გაასწრებს. გვერდზე დაიყენა იცოდა რომ ჩაუდებდნენ ყელს. თქვენი პარა ორი ფარა და ვერ დაიფარა. ბანი წინა ბერძნი და ჰასთან წააგო გაიპარა. გარეთი შტა დაგრუზული იცოდა რომ ჩაისვარა. ბერძნი კი მოიგო მაგრამ ტაჰას ვერ აჯობა კმარა. ია ტაჰა მგელი არ ხარ უფრო დაკარგული ლოიკო ეს ლაინების თმა ანი ღრმა ან და ბაიკო შემოვედი სფეროში პანიკა ტეხეს არიქა მაგარი წყვილი ხარ ცაროჭკა და რემბო მაიკო. ბანი რატომ ერიდებოდი რატომ მიყურებდი ისე თითქოს შენ ვერ ხვდებოდი. დღევანდელი განმოსახედი და ყლე რეპერი ხარ რეპერი რო არ იყო უბრალოდ ყლე იქნებოდი. რეიმე გაჩე. ვოუ, ძალიან კაი რაუნდი ქონდათ. მეორე რაუნდი უკეთესი იყო ვიდრე პირველი. აქ უკეთესები უფრო კარგადაც იცემოდა ხმა. რამდენიმე კაი ფანჩიც ქონდათ. Fast flow ისევ ვნახეთ. ნუ ნორმალზე ბევრად კარგი, ნორმალზე ბევრად კარგი, კარგია ძალიან. არა, ნორმალზე ცოტა კარგი იყო. თუ ეგ ვაკლინებ ეგ. არა, კარგი იყო, მოდი რა ტრაკს ვათამაშებ ვაფშე. ვერ არის კაი ამბავი. არტისტები ჩემ Let's go boys. თქვენ აქ დააგვიანეთ ან ძალიან ადრე მოხვედი სკრიპტია დაწერილი მე თუ სეზონზე გამოვედი და ახლა ისარგებლე განათება შენი მომენტი მომენტე რამდენი პროცენტი წავიღო თუ მთელი კონვერტი ამ თამაშებს არ გიხსნის გადმოწერე ტორენტი რამდენ რეპერს გაამწარებდი მინდოდა უფრო მეტი შენ ახარ მათხოვარია გაცეკვებ მონეტის სინათლეზე სწრაფი ვარ ვეღარ გაქაჩავს პიტომე თქვენი glazy face. Face to face, მერლოსთან ვიზიარებ სცენას, არავის უთხოვია რომ კბილი დააჭირო ენას. რამდენია შანსი იმის მე გამასროს, ეგ რო გააკეთოს ვერ იბაზრებს ვეღარასდროს. თქვენი მენტორი ეს სექტორი მე 12, თქვენ ღრმული პროექტის მე გამოვედი როგორც პრომეთე. ხელშეკრულება და შენ გიყვარს ლაპარაკი, ცეკვამ დაგავიწყა როგორ უნდა დააყენო ტრაკი. თქვენი ბაზარია პერეცი და შევეცი ვინ ჩემეცი და მე არავინ შემეცოდა შემეცი. დაჟე ვერ ხარ ტებესი სადაც მიწოდეს მე მესი, არც ერთი ჩემი ტოლი. დაჟე ვერ ხარ ტებესი სადაც მიწოდეს მე მესი. ვა, უდავოდ მესია. და ტებესი შეიძლება იყოს მამეთ. Why not, რავი. არა? მხოლოდ მე წვილია ნემესის, თქვენ ხართ ჩირქიანები და ნემესის ვერ გავიგე. პერეკის ორივე ვერ მოიწმენთ რაც ერთ ყურში მარტო მე მესმის. ამ ბეთლის მერე კოა და რუსია თეთრებში და თქვენი სისხლი დაიღვრება LGBT ფერებში. ჩვენი ბეთლი კარგად რომ აგიხსნა JJ. შენ ხარ ნევერლენდში, მე ვარ MJ. ბოლომდე დაუნდობელი ვბაზრობ რეიჯზე, ვარ თქვენი საყვარელი წიგნის ყველა პეიჯზე. რამდენს გაბედავს ეს თანთალა ჩვენ ბარებს ვერ ტესტავს მანდალა სადაც დევს სიმართლე მანდა სანტიმეტრი კანტი კენტი ბანტა მუნტი ტაქტი ტექტი ჭახი ჭუხი ბახა ბუხი რუხი მგელია. ასე კი გარებავს ყველა მომდევნო რეპერი, მაგრამ რა აზრი აქვს თუ არ გითქვამს არაფერი. Yeah! აბა რა, მაგას ვიძახი ბიჭო, მთავარი არის ტექსტი. ანუ შინაარსი თორე ნინო ღვინო რაღაცა პინო და რაღაცები, ანუ ყველას შეუძლია რაღაც ბანძი ელემენტარული რიტმები. მაგრამ მთავარია რა აზრი დევს. თუ აზრი მოაკლა საფუძველს. მოიცა იქ როგორ ქონდა თუ აზრი მოაკვლა საფუძველს, შრომა საფუძველს მოკლებული. აღარ მახსოვს ტექსტი დაიგინდათ. ვინც გოუთები ხართ მიხვდებით. მიდი გაინაზე ფლოუთი, დიდი ხანი მოუნდი მე ამ ფინალზე მომიწევს ოფროუდი. უსამართლობაა თქვენი ნახევარფინალი, ხელი მოგიწევ მე ამ ფინალზე მომიწევს ოფროუდი. უსამართლობაა თქვენი უსამართლობა. ნახევარფინალი, ხელი მოგიწერე დანი გაბზე შეგატოვე გოუთი მე. ამ სეზონსაც პროსტა მოუსინჯე, შენ მეგობარში გააგდა ზოგჯერ მოუსვიჯე. ამ თამაშებისთვის გინდა სხვა Windows-ი J. მე ვარ ვიზი ლილ ვეინის ვეში გოუთი J. ეი, სხვას ვერ უყურებ ჯიბეებზე, მაგრამ რა თქმა უნდა ნათელ თემას რო ახსენებ უფრო გაიგებენ. თორემ ეს ორივე არის უფრო ანგელოზი, მაგრამ შესწავლაზე ნახე პირში სულ არ ჩაიდებენ. თუ გინდა შეპატაროთ ნამდვილი თუ ცრუ არის, ვერც კი წარმოიდგენთ რამდენ რამეზე ვთქვი უარი, რამდენმა დაცალა ჩემი ტვინის რეზერვუარი, ავტომატურიდან გადავდე ახლა მაქვს მანუალი. ვინმე ფანჩები გამოატანეთ, ვაფშე ყველამ ვიცით აქ ეს 2 8 ფანი. გინდოდა ისი ვინი გვისახე და მოგაგვარე, გინდოდა ისი ვინი მოგიყვანე პოატანი. არავის ეგონოს JJ კაი კაცი, რადგან ბეთს შევეცი შენ თუ ბეთლის გარეთ ხარ. ჩვენთან აიდი და იკასიზე დასცინო და მერე ედგა როცა ეკრანზე ჩვენთან უკან. არავის ეგონოს JJ კაი კაცი, ყოფილიყო კოა უფრო ადრე გაიცნობდა. ის სულ არის ჩვენი ლუკას ქვედა მეზობელი, მაგრამ ისე დაემთხვა აქამდე არ იცნობდა. ვერ არის კაი ამბავი. ჯანდაბა. მეგობრებო, მესამე რაუნდებისთვის შევქმნათ ხმაური! მარჯვნივ! ტახამ დაგვასპოილერა აქ მესამე მკვლელიაო ბიჭო, მაგრამ ჯერ JJ-ს და მართლა სამს. რანაირ ხაზს ეძღება რა. თან მინდა რომ აქ ვიყო იმენა ჩართული ამ ბეთლის რაღაცეებში. თან გონებით იმენა. ისევ სხვაგან ვარ, კაი. ჰი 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 შიშა ისევ შიშა რა პიცეტა მიყენეს ხოთი როგორც მიშა ყველანი ბადებში მალე დაიწვებით აქ აქ არ გინდა ბაბაბა ისეთ რას კლაც დაგისვავ დაისვით და მოჯენი გოთი გაიგო პონტი ფინალი ჩვენი და თქვენი ბანკროტი ფინალში ნიკის და მთელი ფონტი ჩაიყვანე და ბოლოს შენი მალე ბოდი ბარებო თქვენ არაცოდ მაგაცობდით მაგ ბეთში შენი კიდე გიყიდე ამას აგინე მე შენ ბაუნსობდი მე მგონი მართლა შენ ჩატრეხე კიდე. უი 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 სანამ გამახსოვს რა ბოდიში ძალიან ცუდ დროს ვაჩარებ, მაგრამ ხვალ 2 საათზე თელავი ინში ვინც კახელები ხართ კი გეცნებათ თელავში თელავი ინში 2 საათზე იქ ვიქნები მეც და მოდით ძალიან კაი რაღაცები იქნება გპირდებით. ვინც მოხვალთ და ნახავთ ძალიან გამიხარდება. კაი. ჯინსი ან რეპი ან ტრეპი ბუმ ბეპი ან როკი ან ჯაზი ან ბლუზი უსი ან მასალას რამდენი კუზი ან უზიანდებ წუსები ყუსია გურია მხრებზე და ეს თავი რული სიტყვებს თუ ისვრიან იცავე ძმები მოგიტყენ კლიპები რაც უნდა მიხსენ აჰა ამ კლიპში გაწეული კეპი. არ გენდობა არავინ ზედმეტად რომ ხარ მეტი შარა. ზედმეტი წამოგცდება კარები ჩარაზე. იმდენი ყლე გიდევს პირში, მაგრამ შენში მეტი ჩავა. ტაჰა ნუ იჭინთები და დღეს ბაჭი აჩაბაზრე. მოსეს დააბრალე პირველი ბითუფი მოსკა და კამისთან როცა დააგე. პარა შეიცვალე ნიკის დააბრალე გოჩა და მაიკთან როცა დააგე. გავა ერთი კვირა ტაჰას დააბრალ დღევანდელი ბეთლის წაგებას მაგიტო დაგენძა გინდოდა გოუთო კამარი ორივე ტიტული დადე და ორივე აგე. მოდი გავასრულო დანაბანა სანამ არა გაგებარა ალაგ. მე ვარ მღალი ბასრი შენ კი შალაბან. უფლის რეპის სტადიონზე ბალაგანა ბედი სანამ ვარ ჯვარზე ბარაბარ ყურის ბარაბას წრავენ ეს პარაგანა. გავს ისე რამდენი ტარაკანა კანკალი არ დაიწყო აქა ძამა. აკაპელა შეგდენე სჭირდებოდი ნიკისთან დადექი სჭირდებოდი ბავშვებთან სეზონზე ჭირდებოდი ენა ატლიკინე ბრიდე ბონდი ან და შენ ნახუი და შენ მოდი გახა როგორ მოხვედი გაბოროდი გაგა გორო ბაჯების ბაგა ბაღი გაგვაგონე. აი ეყოფა შე ჩემა რა იყო? არიქა ბანიმ ტაჰასთან სექსები გალიქა არამედ ეხო აქ პანიკა ჩვენამდე იხმარეს აიდიმ დაიკა. Easy easy money easy man იმდეს გეუბრები გიჟი ვარ მე რას გიზგიზებ ეს ნაპერწ კალი და ჰარამდეს მე ბაზრები გიზი და მოვიგეთ ვიცი ფინალი აწი ეგ ორი გაწი ეგ თავი დაწიე კამარი წაწიე გაწიე და მორჩა წადი სახლში ბიჭო დაეშვი აქ Homelanders კლავენ ეს ბიჭები შავებში. ბოლო რაუნდისთვის შევქმნათ ხმაური! მესამე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! აბა ტაჰას. არა არა წვეთში. არა არა წვეთში. რა ხდება? ცოტა გაიწიე პერფორმანსი. იძლევა? მოგაჭამს. თქვენ შეგეშალვათ მისამართი პასუხს ვერც თქვენ პრესენს გავთ მისამართი. მე ვარ დღეს შენი ნათლია სილას გაწრი წილი ჭიანჭველა ბაწარს ვინ გადაწრი. შენ არ ხარ ბება შენ ხარ დედა ხორი მე რამდენად გამოვფატრო მეტაფორი. 3-0 გვინდა ვიგოთ მეტი ფორი. მუსიკის მაგათები ვარ მე და ომი. ჩვენი პროგრამაა JavaScript-ი როცა ჩვენი პროგრამაა მეტადონი. ვიმახსოვრებ თუ მაქვს მეგაბიტი. ვანაწურებ ყველას როგორც მეგატრონი. მე რომ ვბაზრობ იცის ტექსტი ხალხმა. შენ როცა კითხულობ გინდა ტელეფონი დამიძახე ანი აგერბანი ჩვენს მერე მოდიან ანუ განი დონი. აკონტროლე ჩვენთან გავარტყი გეფიცებ. დამიძახე ანი და ბანი და გავარტყი. გავარტყი მართლა გავარტყი. ახე ანი აგერბანი ჩვენს მერე მოდიან ანუ განი დონი. აკონტროლე ჩვენთან დუხი ბიჭო და შენ უნდა აკონტროლო ბარიტონი. ჩვენი შენობაა აგურები სანამ ჩვენი სასახლეა არდონი. მე თქვენ ბრძოლის ველებზე ვსეირნობ რადგან ჩემთვის არის პროსტა გარნიზონი ჩემი ყველა ნაწერი სულ ხაზებში იზომება სანამ თქვენი სამი ზოლი მიმავს სადაც მინდა გეზი თევზ არ გიჯერ პირდაპირ აკესი შემდეგ უკეთე სიმდიდრე წინაპარ სიმდიდრე ტონას კერძე ანუ რკინა ხელში ხელების მარტივა მარტივად აკეთებს თავში რაც ანთია გავდივარ ჩარჩოებს მიღმა ეს არის ეს გაზომილებისთვის არასდროს სჭირდება ზემო ყველა სეზონზე მოგიგებ ჯეკო პროსტა ლიჟბი მე ბეთლავე არ მეცეკო აქეთ ტახტი და თქვენი მდივანი ცეკა ვერ იჭერა ხაზებს და აღარ დარეკო ია ყოველთვის ჩაგძვრება ჩარვალი რადგან ამ ქამარს არასდროს არ გაგაკარე თქვენ ყველას მოუგებთ ქვეყანაში თუ მე და ტაჰა ვარ საზღვარგარეთ ია. მოიცა სანამ ვერსს დაიწყებს ტაჰა ბანიზე აი წინა ბეთლზე ხო აკენწელს რამდენიმე რომ მარტო ტაჰა მოიგო და ბანის არაფერი უქნია და ძალიან სუსტი იყო და რაღაცები. მაგრამ აქ ის ბანი არის რომელსაც ყველა ვიცნობდით რა. ძალიან კაია, ძალიან კაი. ფინალამდე ფორმაში შედიან ბიჭები. აუ რა სიგიჟე გველდება რომ წარმოვიდგენ ხოლმე მაგას. აუ ყველა იქ ვიქნებით. გოუთი იმდენჯერ ახსენეს მე მგონი უნდოდა ფარა მარა გაემარათ რო ლაინსი პარავს ეს პარა და გონია წაიყვანს პარაცა მარას დავამთავრებ და ისე დავაკრებ ქალაქს. მალო გვიპასუხე ხომ შენში კარგა პივიპი რაღაცო გვადენი ნაგავს ამ თესლებს და თავის სეზონში ჯარგავს. ხეხო ბიჭებს ვაგვიძე ფოკუსი თუ სწორია ეს წამი ბაქია წინაზე ვქვიჭუჭუები თქო ჯეიკა მომიხდა სხვა რამე მაბია მაგრამ ვერ მიხვდა რომ არ ვბაზობ ყლეზე მიხვდებოდა რომ დამლოდებოდა მაგრამ ელასა ვიდრაც ეს იზმრებოდა ისე ლადებოდა წყებოდა. მიზანთან გვიდგანა დღეს თუ რაღაცას პოდა ვერ ვისანაღლებს ჩვენ გვარდიელები ვით ვიცავთ კამრებს კამი გამოვუწია ვინც ატრაკებს ია ბეტონის უფრელი ბეტონზე დავსვი ტრაკი თეჩოთ. მოდის პანჩი და აქ წახში და აი ამაზე ვამბობ. და არიგებ თუ ყველასთვის გაგთითო ჯეკ მარლო მე დავლო ხელი მგონი ჯერ არ არის გვიან მე ორი ფაქტი ვიცი მარტო შენზე ყლე ბავშვი ხარ და ჯეკო ჩემ ძაღლს ქვია. პიკზე ხართ ვეღარ გართულდება ორივეს გეხებით მართლა ხარ თუ ჯეი და თქვენ შეიძლება ოდესმე რაღაც მართლა მოიგო მაგრამ not today. Not today. Not today. კაი, მოიგეს, დამსახურებულად მოიგეს ტაჰამ და ბანი. მიუხედავად იმისა, რომ მარლო და JJ ძალიან კარგები იყვნენ, რატომაც არა, ძალიან კარგები იყვნენ. მაგრამ ნუ GOAT და Baby GOAT ფორმაში შედიან, ასე რომ ფინალში შევხვდებით. მე და კამერაში ვჩანდი საერთოდ თავი სად მქონდა მოტანილი. აი ისე რომ ვიდექი არ ვჩანდი. ვერ არის კაი ამბავი. ვერ არის კაი ამბავი. Love you guys.